Ale ty gada koti! Czas mu ty! Szał, gdzie rada? Siegi dźwięk. Первый кац мы уйдем. Если не шнули. Хази курат гребит. Чаде бути час. Бути архат. Хели тамашу. Да, гауш. Все, хели тамашу. Хели. Да, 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 кей. Ука. Давай. Уралт ერთი რა. Ცხანომე როცა ბოქსიქს დაარტყავს რა, იქ ვისაც დააყენებს, რა კიდე გვერდზე მოთამაშეებს, აუცილებლად ხრით შეეკრან რა აქვს რა. ისე არ დადგენ. Э, სხვაკა. სხვაკა თმე ბოქსიქსზე რო დაყვე. დამთიბოს რა, მე დაყვე. გოდა, გოდა. Ходи, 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 Tamashi. Tamashi. Ano, raga kutis. Ti tamashi iqo shaobis. Shepineb. Ak shua pichebo. Busha. Modi. Давай, бичи, давай, давай. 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 Давай.
იტამაში შავისგან. ჩაჩა. ვიშო! რაკი! გადგან. ამოვა დაუშო. აი. ბუჩო ახარდატე. ბუჩო ახარდატე. დატო. დათავდა უპირატესობა. ამოუღეთ. წინ თამაში იყო მწვანების. მირე რა, მირე ადრე. შეკინებ. აბა დავაგზმებო. უნდა მივაწოთ რაც. ადრე მიწოლ. ეპახტი იყო წინ ხოშა აფე იყო. მივაქცე ყურადღება. მოვეჭო. აიშო. და პირველი დავიდა პირველი. ხო. აი ჩემო. დავაი. ფოტი მეორე. მეორე. დავაი ძებო. მოხრა! შეკრა! გავარ! გავარ! ჯარი. ატრიან. ვინ? აუ ჯერ. აუ ჯარი. ატრიალ და შეკინე. ხაზი ყურადღებით. გაიშალე! ჩადი! გახარ. ათე თამაშე. ყურე! დაკი, ჩადი, ჩადი ცოტა, ჩადი. იდე! იდე! იქა! ათი! ხელი აღარაქია, ჩადი. ჩადო გამო. გადაგორდინო, ჩასმურთი, ჩადი უკან, უკან. ჯერარა. ნებისგან შემდეგ ჩავების. შეკილება თავში ვიჭერ. მასაკები რა რა. ჩამოუდგან. ჩვენ შევიკარით. ეშუა. ადრიატოს. ეშუა. მოვეწყოთ. ჩამოუკარ. აი შეკილე. ამოვიდეთ ვიჭერ, აი ხუთია. პირველი. დავაი. ხელი მხარი და ჩადი. გონი ადრიატოვიან. არის ხო ადრე მიწოლა იმპაქტია ჩეულა. პირველი ნომერი ჩავარდა. რანდე
우카나리 다마시야 쪼아니스다나 쪼아니 테레판 Aqui! O cara! Ara perdi! გაეცალოს არ ამ გახოდი ხეც უცე დაждდა შენზე არაფერი არ გადაგორია დროზე უნდა გაეცალო უკან დაუვარდა და მე შენი არმა დაატყა თამაში იყო დავიძახე კი ბატო გუტი წორა ჩამოვარდა შემდეგ წითამაში იყო პირველი ნომრის შეკინე აქშუ პირველი დავაი ჯორჯ ჯორჯ დავაი ხე დაჩი რა და ხელი გაშალე იმას უყურე რა კი ბატონ კარგი ხოდი მეორე მეორე აი სკაი მოხრა შეკრა შეკინე დავაი ჯორჯ ჰარდი ჰარდი გაშვებინა გაიტანე პასი ჩადი ეს ძალიან ძვირია
შავი ვიციგეთ. აუ არ მოტან. აუ. რა ვინა? რა ვინა? შეკინება. გიგები გადმოგინდო. სად? იმპაქტი აღარ არის უკვე. არაფერი, წეგამ კარგად იყო ყველაფერი. ქეულები არ არის. ძალში აკეთე. გავაჩერეთ რო. აი თუ არ დავლანდი. აა დუდიშო სპაი და ეს ეს იქ ერთი შემთხვევა იყო, ზეგან და კომუნიკაცია მქონდა რა. შენ ბიჭებს უთხარი, ბურთზე როცა ჩადიან, ფეხზე დარჩნენ და პირდაპირ ბურთზე წავიდნენ. ზეგან იყო გადახურა რა, ჩავარდა ბურთზე არ დაშდა და პირიქით იძახდა რომ არ მატასო. ფეხზე დამდგარი და პირდაპირ ბურთზე. შო აძელი ხო? ჩავთეთ რო შეკინება. აქ შუა ბიჭებო. აქ მოვიდეთ. აქ მოვიდეთ წვანეები. აი შუა. სიგნალს მოგწევს მიწოლა. ჩვენ კაიეპა. პირველი. კაიეპა, კაიეპა ჩვენთან. გამოვალ მე დირა. ჩემ გვანიყა. მეორე. მოხრა. შეკრა! შეკინე! გავარ! ართი! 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 გამოვიდა ბურთი. უკანიყო! და იცი რა არის? ემპაქ ძუაკეთი. სამნაბიჟო გადაგმოვი უკვე მე. ემპაქი ხდება, ემპაქი არის ერთი ნაბიჯი და თო შეერდება. სტაბილური იყო ყველაფერი. ნუ თქვი თუ რა გამოვარდა ბუთი. სწორად კიდე, სწორად კიდე. რაკეტს როგორ დავალ? ხო. ისინი ახ ძალიან ცუდა თამაშობენ, იმხრივ გულკეთით ესენა პიდა. კი, გავაფრთხილე წეგარ მაღაზია იყო, უბრალოდ ბურთი უპრობლემოდ გავიდა თქვენგან და უბრალოდ გავაფრთხილე უთხარი. თუმცა გავ შემთხვევა იქნება, როცა თქვენ ხელი შეგეშლებათ, ანუ გავლენა იქნება, შესაბამის სანქცია მოყვება. და საყვა გაიტანა დავით ლოსაბერიძე ნომერი 10. ეს არის ეს არაფერი არ არის ჯარიმა შეკინება აბხოლოს დავაი ბიჭო დავაი შეკინება ბებო რა დავაი ბიჭო დავაი შიგი რა ეს შუა დავაი შიგი არა პირველი დავაი ძმებო დავაი ბოლო დემას აი ბიჭო მოდი მეორე დავაი მეორე
მოხრა აუდგე ჩავარდე ორი ისე აიღე პოზიცია რომ მოხრაზე მინიმუმ ყურიყურთან კონდეს რა მეტი ახლოს არ მიხდი რომ მოიხარე გადახვედით და ყურადღე დისტანცია დაიჭირ ხოდი დავაი დავაი ბიჭო ხოდი მეორე მეორე ვა დავაი ძე მოხრა შეკრა შეკინე 1 2 3 დავაი пиратесов ჯარიმა დაიშალა შეკინება ჩავარდა წნარად ვიჭებო ჩამოვიჭი კი აქ არის აქ სო ჩამოვიდეთ უკან ჯარიმა არის აქ შეკინება ჩავარდა დაიშალა უკან უკანა დავარშე ჯარიმა ჩავარდა შეკინე ნიკო სულხარ შემოიყვანე და მე მეორე ვასკა ნიკო სანტო შემოიყვანე და გენო მეორეში გადავა ციტამაში შავისგან ამაგდობის დროს მოხვდა წინ იყო ოცნობეს შეკინება დაახტი გადაყრი და გავა წინ დაახტა ხო იმა რო ამოაგდო ეს მოხვდა და წინ წავიდა ხელებზე კი ხო სამა სოდა იქ ვიცი რა გამიგა იქ ვიცი იქიდან ვიცი პუტი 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 უბა ზოგი წელს სო მოვეწყო თანამდე აბა აბა დავაიძებო შემოვიდა ერთი წუთი რვა ნომერი შეცვლა შავი აი ხა გენო აბა დათი ყავ თუ რაღაცა დაფა დავა არ ვიქვია მაგედამო გაი რა თუ მოვეწყოთ აქ შუა ამოდი სანდრიკ რა გითხარ ძმა ჰავაი აბა პირველ მაიკა თან მაგ ჰავაი დაბლა მაიკა მომ იგივე იგივე ძებო იგივე ზაზუ მეორე დავი შორს აბა შეხე ძალიან შორს მოხრა ძალიან შორს დავა შეკრა შეკინე 1 2 3 პირატესობა გუშა არაფერი ზედება უპირატესობა უპირატესობა არა პარასიანა არემა დაიშალა შეკინება არა არა ხარბი რომ გაიგე გითხარი რომ გეშინი კონდა ნათქვამი შენ ვერ გაიგე შეიძლება აქ მოდი აი, ამიტომ, ასე
부채 아래 아래 부채 아래 아래 차디 가이 젠다 볼피라타 소바 렐로 오케이 나와인 마갈리 코다 داوین اخی مرا پیلی کنتاکتی مغلایو اخلا را اخلا داد کنش رو سارا کم خازلوی Tamashira, Ukanari, Upirate Soba. Upirate Soba, Upirate Soba, Konda Tak. Pochus Rossi, Pochus Rossi, Pochus Rossi, Pochus Sherkin, давай, Витебу, давай! Шекура! Шекин! Газ! Газ! Эрти! Эрти! Иаре! Пирате Соба! Уканари! Татарда Пирате Соба! Gel gavuşa dacda.
შებეჭილმა არ გაატანა. უნდა გაატანო გაგიშვა ხელი. უკა ჩადი ფაქ. ჰაუ. გელა მოდი. ფიჭებს ხოვე? რომ განახსნ დაიწებე რა. ჩვენ თვიღებს გადაწყვეტილებს, კარგი? შეკილება არის წანებს აქ. დავაი, ახო. გუდი. დავაი. პირველი შეკინებიდან არ ამოხვიდე, კარგი? დისტანცია ისე აიღეთ, რომ ყური ყურთან ქონდეთ და ხელი ორივემ გაშალეთ და დარჩი შეკინებაში. ჩაკავკან შუა. პირველი. არა, გამოვიდა ფუთი. ციტამში. დადო. ფუთი რა გავიკავე, შეგინება. მოეწყოთ. გამოვა. ეკი შეიძლება. არა, შეიძლება. მოდი რა, ექიმი. დიახისა. კი. აი, ეხლა რა ციხო რა? ხო, წავედი ჩვენ. მარცხენა მხარეს ჩვენ წავიდა. იმარო დაწულა იგი და ეგრევე შიგნით შეაგდო და შიგნით შევიდა რა და დააკვირდი რა. კი ბატონო, ეხლა მე მექნება ერთ საათი რა. შეკინებებს ეს მეტად ერთჯანმას იღეთ და ეცადეთ რომ შეკინებებში აღარ დაჯანდეს, კარგი? არა, ამ შემთხვევაში, ბოლო შემთხვევაში არ იყო, მაგრამ მანამდე უპირატესობით იყო, ჯარიმები იყო და გამოიყენეს უბრალოდ და ყურადღებით იყავი და ეცადეთ აღარ დაჯანდეს. აღარ იქნება, მაგრამ. კი, შერასაც ამბობ, გავიგე. კი ბატონო, ვიცი რასაც ამბობ, ან ჩვენც უყურებთ. და შენც ანალოგიური ღერძი აღარ უნდა შეიცვალოთ რა, როგორც დადგებით, ისე გააგდეთ. ხო, გასა. კი ბატონო. სო. ჩავწოდო. უჩო, შო. ფუთი არის რა. თვითონ თუ უნდა შეცვა. აი, შეცვა. რა არის? გინდა შეცვა? შერკინე. აი, შუა. აქ. მოდი, აი. ხო, ივე. ბატონსაც. დარჩენილი არის 7 ნახევარი. პირველი. ნახევარი წუთია, რუსი. დავა. ერთი გულა. უეჭა შემეს და. დავა. დავა. ორე. რატი? მოხრა. შეკრა! დავაი, შეკი! ავდგეთ. ორი ნომერი, ჩემთან. მოდი აქ. შენ ორი ნომერი ხარ, შემკრელი ხარ, გააკონტროლე, იმპაქტზე დახვდი და უკან არ მიიღოთ ნაბიჯი არ გააკეთოთ რა. ამათგან ადრე მიწოლა იქნება, თავისუფალი მოყვება, თქვენ ნაბიჯი არ გააკეთოთ უკან. დავაი, დავაი. მოუწოდ. ნომერი შავი შეცვლა. 17 რა, შევა ვწვიდე. პირველი. ხოდი, მიხვდი ხო რა გითხარი? იმაც დახვდი და არ მიიღო. დავაი, ჟორჟ. აი, იმაც დახვდი და უკან არ მიიღო. ბაზარი არა, შემო, შემო. მერე! მოხრა! დავაი, ჟორჟ. შეკრა! შეხა, ამას, ვირ ასო. თავისუფალ. დავაი, დავაი. იგი შეკრა. ადრე დაგმოს. არ, არ, შეგინე, გეგიე. გეგინე, აუშა. ეი, თამაში. გაიბადი, გაიბადი. მერე! Let's go.
სხვა თამაშ კარები შავი. დაკი ხედი ახალ. ძებავ პირატესობა. უპირატესობას ვაბრუნებ. ორი ნომერი თამაშ კარები შავი. კაია. ორი ნომერი თამაშ კარები. ადრე ამოდი. აუჩი გადა. დაიშო, აი. ადრე გადახვედი და შეეკარე და მაგითო მოძრაობა არ გააკეთო რა. შეკრასო დავიძახებ ხოლოდ ხელით შეეკარე წინ არ გადახვედი. ოღები არ გაყვეს აუ. უა! კოშკა ხელით ეგეთო რა ხელმა ჩვენ გავსო. შენ მოდი მოდი ჯორჯი ის გადმოვიდა მაგრამ შენ ეგრე აღარ წამოდგე შეკინები აი მაგას ჩვენ მივხედავთ უბრალოდ შენ არ წამოხდე და არ იმას სამი წუთი დარჩა ჩვენთან ზუსტად სამი. 13? 3. ვე ხედავ შეჩება რახელა არის ძო. იტავაში სუპირატესობა. გამოშვი. უპირატესობა აქვს ის. და ჰაუჩ! გამოშალა! ეი, ვიდო. ვითარმა შენ? არა, არა, სასტვენი. კი ბატონ. კაპიტანი. ციტამაში უპირატესობა ქონდა, შემდეგ თამაშკარე იყო თქვენგან და ჯარიმით გააგზელებ. ჩარჩელილი იყო თამაშკარეში 3 ნომერი. 3. ჯარიმა. თამაშკარე. სამი ხო? სამი ნომერი ხო იყო? ჩაჩენილი იყავი და თამაშკარე იყო. ამ გამოდი ხო? აი, დაუ არის. დაუ მოდი. კაპიტანი ახდება. საწავიდა. საწავიდა. ბრავო მიიღო. იცლება? ხო, იცლება. რა გაჩერებული შეიცვალოს. შეიცვალოს. ვინ შემოდის? დაუ. უკან. ჩავდე ფაზე დაწყები. კარიმული ეხა ძმებ. ხო, ხო, ხო. ეს ძმებ. მომის, მომის. დაუ. არა, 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 დავიდა. აუ, აუ, ბანე. აა, ხაქვა მომა. ჯარიმა, თამაშკარი 3 ნომერი. მა. მა. გორაში. აი.
სუხო ხმა არის მონდა შენ თავიდან და შეამოწმე რა ძალიან გვიან გავიდე ვერ გავიდე თავიდან რა წუთი და 50 ეხლა კი უკან შეკინებ პირველი მოხრა ავდგეთ ჩვენ დრო ახლოსი დექით ამ შემთხვევაში ორი ნომრები ცოტა გაიშალა ახლოსი დექით და მოხრაზე უკვე შესულებია პირველი მოხრა შეკრა შეკინებ არა პირველი შიგნით და გებ უკან პირველი შიგნით და გებ არა ძიგა დაწამიდი ბოდრე ნიშო კალი გავში არ გავში აი ბუდი აი ბოდი ბოდი თამაშია ციტამაში ბოჭუსტოს ციტამაში სუპირატესობა აქ პასი წინ იყო მანამდე ბოჭუს დროს ციტამაში სუპირატესობა გქონდა შენ იყავ მე ბოჭუს ბოლო გათამაშე ნახე კორპუსი გარეთ გაიტანე წელი და ჩიქვიდი კარგი გავიგე უბრალოდ ჩვენს გააკეთე მეუნებს აი მოხრა თავისუფა დავა გაშალე დაჯადი ბიჭო ჯარენა გვერდიდა შე ექვსი ნომერი გვერდიდა ექვსი გვერდიდა დრო დამთავრებული ათამაშე და არა